უპირველეს ყოვლისა, მადლობას მოგახსენებთ, რომ ასეთ კარგ საქმეს ეწევით. ვფიქრობ, რომ ეს ქვეყნისთვის ძალიან კარგი არის და ვით უმეტეს, ანუ მომდევნო თაობებისთვის, თქვენ ახსენეთ აქ თაობათა ცვლა და ვფიქრობ, რომ ანუ ეს თაობათა ცვლა იწვევს უკვე სრულიად სხვა პიროვნებების წამოსვლას ნელ-ნელა და ანუ შორდება ის ხალხი აი ამ პრობლემებს, აი ამ ტკივილს ნელ-ნელა და სრულიად სხვა თაობები მოვდივართ. ჩვენთვის შეუძლებელია იმ დონეზე განვიცდიდეთ იმ ტკივილს, როგორც განვიცდით თქვენ, იმიტომ რომ თქვენ იცით უფრო მეტად ის ფასი, რაც ჩვენ დავკარგეთ. ეს არის ოსეთი, ეს არის აფხაზეთის ამაჩაბლო. მე თვითონ აფხაზეთიდან ვარ, ვაკო ბახია. და ანუ ფიქრობ, რომ აი ამ პრობლემების მიზნით აი უნდა გადაიდგას უფრო მეტი ნაბიჯები. საკმაოდ საინტერესო არის ეს ზის პროექტი. მართალია აქ არიან ჩართულები თქვენ ახსენეთ როგორც აფხაზეთიდან ისევე საქართველოდან, მაგრამ ანუ ფიქრობ, რომ უფრო მეტი პროექტები უნდა განხორციელდეს ამ მიზნით და ანუ არ უნდა იყოს მხოლოდ ეს ზის პროექტი, ეს ახსენეთ თქვენ. რისთვისაც მადლობას მოგახსენებთ კიდევ ერთხელ, მაგრამ ანუ ფიქრობ, რომ უნდა შექმნათ ასევე განათლების მხრივ რეფორმა. მაგალითად აფხაზეთში ყველა მიცით ალბათ და ნუ არ არის ეს ახალი ის, რომ ანუ ვერ იღებენ ახალგაზრდები იმ განათლებას, რაც შეგვიძლია სიტყვაზე მივიღო ჩვენ ქართველმა ბავშვებმა და ნუ სიტყვაზე ანუ მუწევთ გადასვლა ან რუსეთის მხარეს სასწავლებლად, ან საქართველოს მხარეს. აქ ჩემი მეგობრები არიან დარბაზში, შედან ნინო მორგოშია ერთ-ერთი, ანუ რომელმაც ჩააბარა დაამთავრა სკოლა იქ აფხაზეთში, გალში კერძოდ, და გადმოვიდა აქ სასწავლებლად და სტუდენტობას განაგზავს, ნუ აი აქ საქართველოში. სამწუხაროდ, ანუ ჩემი მეგობრებისგან, არა მხოლოდ ნინოსგან, ასევე ბევრი სხვა იქ აფხაზეთში მცხოვრები მეგობრებისგან, ანუ ხდება ეს პრობლემა, რომ არ ხდება ხელისუფლებისგან აი ამ ტკივილების მიმართ რაიმე ზომები რომ მივიღოთ, რაიმე ის რომ გადაიდგას, ნაბიჯები რომ გადაიდგას. როგორ ფიქრობთ, შეიძლება თუ არა თქვენი მხრიდან განხორციელდეს რაიმე ხომ არ გეგმავთ განხორციელდეს ამ მხრივ რა კიდევ კანონ პროექტები და მადლობელი ვიქნები თუ კი აი ამ ყველაფერზე რაღაცა მოკლედ გაგცებთ პასუხს. მადლობა. მე ვახსენე აი ეკოლოგიურ იმას რაც შეეხება, ეხა კოლხური ბზა ვახსენე და ეს ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ ვამბობ, მაგრამ უამრავი ეკოლოგიური პრობლემა არის დღეს წესრიგში, რომელიც აწუხებს ორივე მხარეს. დაწყებული ყველა მცენარე, აი დაწყებული წაბა გარდათ სამხრეთ ოსეთში არის წაბლის პრობლემა, მასიურად ხმება წაბლი, მუხა, იქ სასოფლო სამეურნეო კულტურა, ასე რომ პროექტები ძალიან ბევრია, მთავარია განხორციელება და მთავარია იყოს ორგანიზაცია, რომელიც ამას დააფინანსებს. გამარჯობათ, მე ვარ ანა ჭავა აფხაზეთიდან და შევეწინააღმდეგებით ჩემს მეგობარს, რომ თქვა, რომ განათლების საკითხთან დაკავშირებით. მე დაამთავრე გალის რაიონში სოფელ ზემო ბარღებში სკოლა და მინდა გითხრათ, რომ გვასწავლდნენ ქართულად. ყველაფერს სწავლობდით აბსოლუტურად ქართულად და გალის რამოდენიმე სკოლაში, 5-6 სკოლაში ასწავლიან ქართულად. ესე იგი, ჩვენ შევინარჩუნეთ ჩვენი ენა, დავამთავრეთ ქართულად სკოლა. შემდეგ, ანუ პრობლემა არ არის, რომ იქ ვისწავლოთ, რადგანაც იქაც არის უნივერსიტეტი, როგორც ვთქვი, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი, მაგრამ რადგან მე ვიყავი ქართულს მიჩეული, ამიტომაც გადავწყვიტე, რომ ჩამებარებინა თბილისში, რადგან რუსული იმდენად კარგად არ ვიცოდი, დედა ქართველი მყავს და ანუ ქართულად საუბრობდი ზოგადად ოჯახში და ამიტომაც ვერ მოვახერხე, რომ ესწავლა სოხუმში. და რაც შეეხება იმას, რომ იქ სწავლა არა ის და რაღაცა, ანუ ამაში მინდოდა, რომ შევწეგებოდი, რადგანაც ანუ რა თქმა უნდა არის სწავლა, უბრალოდ ეს შენი გადაწყვეტილება, ინდივიდუალური გადაწყვეტილება, მე მინდოდა თბილისში და ჩავაბარე თბილისში, ვისაც უნდა და ჩააბარა სოხუმში. მადლობა. ხო, ერთს დავამატებ, რომ ჩვენ რამდენადაც ვიცით, აფხაზეთში შეწყდა ქართული სწავლა და უკვე ქართული სექტორი გადავიდა რუსულზე. ანუ არასტორი ინფორმაცია გქონიათ თქვენ, მინდა გითხრათ, რომ დარჩა. ბატონო, აბა გითხარით, შეიძლება ვწდებით და ძალიან სასიამოვნო იქნება რაღაც სასიხარულოს მოსმენა. კი, ხანუ პირველი კლასიდან უკვე დაამატეს რუსული, მეხუთე კლასიდან იწყებოდა პირველი კლასიდან რუსულის სწავლება, მაგრამ ქართულად საერთოდ არაფერი არ შეცვლა. ბიოლოგია, ქიმია, აი ყველა საგანი არის ქართულად, მაგრამ აი რუსული საგნები რა თქმა უნდა დაამატეს და ერთი პრობლემაა, რომ ცოტა შეავიწროვე საგნები, ანუ ორი საათი რო იყო დათმობილი, ერთი საათია დათმობილი, მაგრამ ქართული სწავლება რა თქმა უნდა იმ სადაც იყო იქ დარჩენილია ისევ ისე. ანუ არასტორი ინფორმაცია და გულიმწყდება, რომ ზოგჯერ ისეთ ინფორმაციას აცხადებენ ტელევიზიით, რომ რაც არ ხდება მართლა სინამდვილეში, ეგრე არ არის. თქვენ ეს ოფიციალურად არის ქართულად სწავლა თუ ფორმალურად არის? არა, ოფიციალურად სწავლობთ ქართულად. კარგი, თუ ეს ესეა, ჩვენ ძალიან გაგვიხარდება ეს, მაგრამ უფლება მოგვეცით, გადავამოწმოთ და პრობლემა არ არის.
კარგით.